აღმოჩნდა ავტორი ამის ყველაფრის. ცოცხალია და ღმერთმა თითქმის აცოცხლოს, მაგრამ ავტორი მომძებნეთ, მოიყვანეთ სამინისტროში. მაგრამ ბატონი მარინეს თქონდა ერთი-ორი კრება და ეს მოაწყოთ. აი, რაც არის ეს. ისეთი ორი მაგარი გამოვა. მაინც არის ეს ნაგავი. როგორც გავაკეთეთ გარემოს დაცვის სამინისტროსთან ერთად ერთი კრე, მიუძღვნათ ეს. ძალიან კარგი ინიციატივაა კულტურის სამინისტროს და მცხეთის მუნიციპალიტეტებიდან, რომ პირველ რიგში საერთოდ კონცეპტუალურად უნდა გადაწყდეს, როგორ უნდა გამოიყურებოდეს საქართველო და შემდეგ მივიღოთ ესეთი სერიოზული გადაწყვეტილებები. თუმცა მანამდე, სანამ ეს მოხდება, ანუ უახლოესი ერთი კვირის განმავლობაში, უნდა მოვალთ, დავასუფთავებთ, რომ არ გამოიყურებოდეს ესე მიტოვებულად და შემდეგი ნაბიჯი უკვე იქნება მართლა აღდგენა და სრულიად ახლებური სახის მიცემა ამ გარემოსთვის. ჩვენ სამინისტრო ამ შემთხვევაში ჩვენი პროფესიონერები, ჩვენი მოსახელე თვითონ სამინისტროს თანამშრომლებით მივიღებთ მონაწილეობას. თავისთავად ძალიან კარგი ერთგვარი რესოციალიზაციის ასპექტიც არის ამაში, რომ პროფესიონერები მიიღებენ მონაწილეობას ილია ძეგლის აღდგენაში, დასუფთავებაში. დღეს დავთქვით, მოვედით აქ, იმიტომ რომ სავალალო მდგომარეობაშია თვითონ ძეგლი თავად არა, მაგრამ მისასვლელი გარემო რაც გარშემო აქვს, კიბეები განსაკუთრებით და ჩვენ იმ კვირას უკვე კიდევ ერთხელ ვიკრიბებით, როგორ უკვე მოვდივართ ეს სამინისტროები და ვასუფთავებთ აქაურობას. ამასობაში კულტურის სამინისტრო აცხადებს უკვე ტენდერს, თუ როგორ უნდა გამოიყურებოდეს ახალი აი ეს მიდამო ახლებურად და ამიტომ სპეციალისტებთან ერთად, ყველასთან ერთად კიდევ ერთი თათვირი გვექნება ჩვენ.